წავედით. გამარჯობათ. მეორედ გესალმებით სხვათა შორის. ეხლა ეს კადრი გადაღებული მქონდა. ოღონდ განა ახლიდან გავიხადე და ისევ ჩავიცვი, რომ ეგ გადამეღო. სადღაც ერთი 40 წუთის წინ ლაშამ მითხრა, რომ მალე მოვალთო. ამა და ამ ადგილზე ვართო და ჩავიცვი. ასე და წავედი, გავედი. ხო და მერე ეტყობა იქ სხვა სახლებშიც შევიდნენ და ისე რომ კარგად დაიგვიანეს რა. ისევ შემოვედი. ერთი 40 წუთი ხო იქნება. რაც აქა ვარ. ახლიდან შემოსული. და მე მგონი ნინოც მომისწრებს სადაც არის. 3-15 წუთი. მაქსიმუმ 20. არ არის მაგდენი ხანი? ვაი დედა. აჰა. ხო და ეხლა ლაშამ დამირეკა მოვედითო. აი ეს ფეხი უნდა ცოტა ძალიან მომიჭირა ამ ფეხზე. ხო და ცოტა მოუშვებ, რომ რაღაცა რო გაველი არ მესიამოვნა ფეხი მეტკინასავით და ასე ვიზავ, რომ აჰა. ჩემი ტელეფონია ისევ? ახა იოანე მირეკავს. ხო იოანე, გამოვდივარ. აჰა, ეს ჯიბეში, იმიტომ რომ ვიბრაციაზეა და გავიგოთ, ეს ლაშას უნდა და წავედით, აბა. ეხა მართლა წაველით. იმიტომ რომ წეღან ტყუილა გავედი, ვაიმე აბა მეთქი და არავინაც არა ჩემ. მალე, სადღაც 10 წუთში გამოირთვება საერცხის მანქანა. ამინდი იდეალურ, აი ფეხზე აღარ მიჭერს და არ მეტკინა. წავედით. აი ხა ხომ მზეა, მაგრამ ნიავივით არის. ასე რომ ქუდს წამოვიფარებ მერე. აი ხალხები, ჩემი ლამაზები. მამაოც იქა. მოახერხა. აა, ნამდვილია. წავასა ეს წაი. გილოცავ სტეფო. შენთან ერთად. ავალ და ეს წაი გოგო. მრავალს და ეს წაი. ჩო? შენ როგორ ახ? და გაიხო ჯერ მაჯავართ. სალოს დედულეთი. ოჯახის ევითა არტევა. როგორ ახარ ჩემო ლამაზებო? საშობაო. საშობაო. მომდენით ბავშვებო. ხაჭაპური რა. ოთხშაბათი დაემთხვა. მიდით რა. მიაწოდეთ ბიჭებო. აი ისე არის. ეს მისავალია რა. თითო ხაჭაპური რაღაცა გვაიღო მილებული. სანტა კლაუსი თქვენ თუ რა ქვიან ე მაგა ე. მაინც ერთი ვაკასო და ერთი გადავლი და წავედი. მამაო სად არის? აი მამაო. აბა მრავალ რა ძალიან ჩამოიწყე. აი ეგ ყვავილები. არა. მარცხნივა უხვი. რულია. 25-ად არ ადეს და თოქმედად. თუ გამაიტა თუ არა და წავედი. თუ არა წავედი. ვა, ეს რა ანტიკვარია, მანჩი აბა, მე ჩაჯექი. რა მაგარია მართლა. კაი. ოღონდ სიგარეტი ნუ მიხო. ო, ეგეთი პაკრი შკაპი და. მრევლი მყაო. საკუთარი ყო. ულაბა. გალოში მამა. იყო რომ გამო. ხო იცი, მიჟარებ თუ რაღაცეებს შენ. ხო, რამდენი ხანია. იპოვა ხო. რა დროიდელი ჩამოტანი. აი, მე როგორ ურბენი. ჰალო ბიჭო. მერე ჩემ შვილს მადლი მოუვიდათ. გარეთ იგუნდავეს კარგად თოვლი კი იყო. გალოცე ოჯახი. მამაო. დიახ, ჩემო წეგონა მე ვერ გამო. ყვანელი, ვაიმე. გაინახე. გაფრიალებული შავი შავი. ეგეთი თბილი ბავშვი ნახვა არ არის. ეს ვერ ვაჭამე, მადლობა. გამარჯობა. სიკვდილზე სიცოცხლეზე გამარჯვება. ისე როგორც დაიჭაკრე ისე გაახალისე. ელე მოახედე ეგ მახინჯი ბავში რა. ვაიმე ლა მახინჯი პატარა ბავჩიანი ლა. იცი ცნო. რა შემომხედა ვინა ვარ, არც ვერ შეგენაცვალე ანგელოზი. მართლა, აბა ჩემო მშვიდიო, მართლა. საუკუნეები გადაცდების კიდე ჩვენ კომუნისტების აბა ჭიქა აიღე. მაგრა დაუმსა და აბა რომ დაუმსა. რაღაცნაირად მაინც ჩაუყვა. აი და დიდი ქრისტე იშვა ბეთლემშინაო, ალილო და აი ალილო და ანგელოზი. დაუზიანდა რომ მოკვეთეს, მაგრამ უფრო სერიოზულ პრობლემას. ბოლო დინი ქონდა. მე და მაინც შენ გამოგიყვანე. ჰა, ეკა კინაღამ დაკარგულებს გამოგაცხადე. სახარობელი ვართ ქრისტე შობას მოგილოცავთ, ოი ალილო და აი ალილო და 25 დეკემბერსა ქრისტე იშვა. სახლში არ ყოფილა რა. გავეცალოთ ჩვენ და მოამბობთ. აი რა. მამაოს თქო რა კაი შარვალია ნიკო, კაი ფერი. ისიც ახლა ბანანიც დაელა. მოიცა, მოიცა, შეიღვინა გოგო დაველოდე. მაგრამ რა ქნას. ისინი ქართულზე არიან, ვერ ეწევა ქართულს და. კარგად შედი. ეს წინაზე მატნევინეს, ვიცი? რა, ბავშვებო, კარგი. დედალი თუ რა არის რა ასე. კარგი, აბა ეხა მამას. გადაღებულია. ეს ჩემი შვილი იჭყარება რომ დაინახო ფოტო, მაგრამ ისეთი საწყალი სახით დგას. ქრისტე იესო ბეთლემში. აბა ერთი წამი მოიხედეთ. მოიხედეთ და გიგა დადექით მოდი. ნელა ნელა. ეკა როგორ დაშლი ხო? აგერ მოდის, აგერ. მეორე ბაირამი. ინტერვიუ არ ჩამოართვი? ა? თქვენთან ერთად. აბა, ბედნიერად იყავ. ლევან, მოდი ახლა. ბრავო. ალილოდაო ქრისტეს მახარობელნი ვართ, ქრისტეს შობას მოგილოცავთ, ოი ალილოდა, აი ალილოდა, 25-ცა დეკემბერსა, ქრისტე იშვა ბეთლემშაო, ოი ალილოდა, აი ალილოდა, ანგელოზნი უგალობე, დიდება მაღალთა შინა, ოი ალილოდა, აი ალილოდა, ეს რომ წემსებმა გაიგეს, მივიდნენ და თაყვანისცეს, ოი ალილოდა, აი ალილოდა, 25-ცა დეკემბერსა, ქრისტე იშვა ბეთლემშინა. ის სიხარული, რასაც დღევანდელი დღე ატარებს და ის თავად. ამინ შევიდა. იმრავლეთ, იხარეთ, იბერძელეთ და მრავალი სიკეთე გაგუგებთ. დიდი იმედი არ მოკლებულა. სიცოცხლე მაღლა. ყოველთვის გამარჯვება. აიხარე. ყველა კაი სიცოცხლე მე სადაც ქვემო მოვალ. მთავარს სიხარული, ბედნიერება. სტეფანე ხატი არ დაგჭირთ. აბა, მე შეგეძლო. კარგი სულები და კარგი მომავალი. უნდა იამაყოთ ამ. დიდი მადლობა. ნოი, აბა შიგნით რა გიზის მანახე? ფირუზა. გაშალი, აბა ფირუზა ვნახოთ. პარკშია? საწყალი თავი მაინც ამოყოფინე. აუ ამოყოფილია აქ, მაგრამ ბიჭო, ეხლა კიდე იქცევა ეს. ბიჭო. აი ავიღებ. მე შევაგე. ეხლა კიდე გახდა. რა ხანია? ჩვენი ხელები აივარჯიშა. ქრისტე შობას მოგილოცავთო, ალილო და 25 დეკემბერს. თითოე მოხდება, აღარ უნდა. აღარ უნდა სიკვდილი, თითოე მოხდება. არ არის მართალი? მართალი აღარ უნდა ჩემ ხელში თითოე მოხდება. მე მგონი ეგ ბოლო ოჯახი არის ეს. აი მე ნინო. დედა! ეს არ გავუფუჭე. გიორგი! არა, ხო, ვერ სჭირდება. მუძინარე ვარ. გავიდე, გიორგი, გავიდე. ის დავა. დავა, მერე შენ ძა მიმი ბიმი შენ არ გესმის ბიმი რო ხარ? ჩემი ბარი აღარ არის. ბარათიანი და ნაყოფიერი ჩვენი შრომა და ჩვენი მოვარდნა. ეს შემა ნუ კარი ჩემი ნათლური. მოდი. ვა, გოგოები! ეი, მოხვედით? წავიდეთ ორმოთ. როგორ ეს რაზე წყალია? ბიმი. მე რო წავალ მე. ნელა დამაცო დაგიგდო. მეორე ხელი. ახალი მამაო. მიდი ნახე. მამაო, ჩვენი ნახვამდის. აი ახალგაზრდა. ორი ერთნაირი. დაბადების დღიდან მოდიან პირდაპირ. ინტერვიუ შეწერია. სად არის? ეხლა დაურეკე და საყურდნელო ძალიან გაგვახარეთ და ძალიან გვჭირდებოდა თქვენ მამა, ესე იგი, ისე ფიქრობ, ნუ ისე დაბერდე. ხო ახალგაზრდებმა. მარიამს მანდარინი მოეწონა. მიდი, მიდი, გიო. ვა! ზეჭაბუ. იმედიანად იყავით, იმედიანად. ბავშვებო, ნუ მისამართოთ, ნუ ისვით, კაცო. არა. ხო, ეგ ხო. მრავალს დაესწარით, გაიხარით. გაიხარით. კოლეგები. პატარა გამოიწი აქეთ, პატარა. გამოიწი სიხარული მანქანამ გაიარა. რა კაია. მეს კი მეკიდა ჩანთა ცოტა. აქეთაც პირველად ვარ ამ. ჩემი შუათანაშვილი რათა პასიურია. კი კაკო ძალიან მორიდებულია და კალახიანი არის. არა, მოდი არ შეგაშლი. მოდი ბავშვი. ხო და გილოცავ. ქრისტეს შობას გილოცავ. აი გე. გაიხარეთ. ლამაზია. კარგად იყო. ცოტა დროზე იარეო. ხო, ცოტა ეხლა მეთქი რა ფეხების მოწერა მინდა. გაიცინეთ. შუაში სტეფანე, შუაში. წევს. დახვიდე და ისე გადაიღე. ეკა წადი და გადაგიღებ. მაღლა წვერში. წვერზე. აჯა. მოდი შენ ერეკლე. მოდი გადავიდე. მე? ნინო ძალიან არ დაიყრდნო ისედაც ვერ არის კარგად. გილოცავ. რა საყვარელია გოგო რაღა ჩამოსაცე. მოტყდავს აი საწყარ ქათავს. მოკლა სანამ აბა იყვანა. ამოყავი ხელი. აი რა საყვარელი. ფულს ერეკლე წა. აი მართლა იქით უნდა გამოგვევლო, აწი გვეცოდინება მანანა. მეორე წელს იქიდან გამოვიდა. აქ კაი სახლებია და არ გაეთ არის. წაყვარლები. წაყვარლები. წიგნში შესატანი გახდება მალე ძროხები. ისე ჩხუბობენ. და ესე შეხო. ალილოდა ოცდახუთსა ქრიშობისთვესა აი ალილოდა იშვა ქრისტე მაცხოვარი და აი ალილოდა ალილოდა აი ჩამოვიდე? დავიძახე რა დავიძახე. ხელი ჩავყავ ღალატასა და აი ალილოდა. მოვიდეთ. აგე აგე. და ხელი დაუშვი, ხელი. მოდი, მოდი. არა. კარგი, მოდი კაკები არ ნოე სად არის? ნოე, ნოე. ნოე საკარგა. ეს იყო? გატო ლევან. გიო, მოდი. მამუკა. გიო, მოდი, გიო. ლევანი. ჩვენ რო ეხლა ვახაროთ ადამიანებს, რო არ ვყოფთ, რო უკვე ჟამი გადასროლდა. მოდი, მოდი, აბა რა. ერთი ალბათ ეს რა? მოდი. აი. გუშინ პალტოზე ვეუბნები მე კარგი რამე ვისწავლე. არა. მოდი ძმაო რა. მოდი ძმაო. ხო, ჩამოდი. აი რა საყვარელია ნიკო რა. განა გამოვა აქ როგორი მალება. ვაიმე. გამოდის ამალელი ჩაადახა ლაქედალი უკან. დაიკიდეთ კადრი? კი. ვაიმე გოგო გამოჩნდა თან კუკებს შვებ. რა საყვარელია. ედი ბეწო. ეჯ მაიმუნი ეჯა. ვაიმე სა. დედა ბრაზდება ნახე. აგე კიდე დაიე. კიდე აეფარა რომ არ დავი. შეხედე გადავირიე გოგო შეხედე გოგო. რა გონიერია შენ გეხო. ესე იგი არც ერთი მხრიდან ხბო არ გვანახა. შეხედე რა. ხო მრავალს დაესწარი. გაიხარე. აი მე თქვენგანაც მრავალს დაესწარი. აი მე ცენ რომელი ხარ? ესენი რომ მოსახელები მერე უნდა ვერ ვიმახსოვრებ. ხან ერთი გააკეთ, ხან მეორე ის გააკეთ და რაღაც ისე წავიდა საქმე. მობრძანდით. მე ერთს გამოვაჩენ და მე ვითომ ორნი არის. მერე მანუ ვექარი რომ დამახსოვრებინა რაღაც იქ და ვითი დამახსოვრე. მე მაინც ვერ დავიმახსოვრე. ეხლა მაინც ირა და იდის თვალები მანა. ამხილაც მივხვდი. ის არის სარა. რო სარა იქეთ რო გათბება მამაო. ის სარა სტეფანე მოდი. ისა თია მოიყვანე აბა. რაო ბაბო ნახე რამდენი ბავშვები მო აი სარა. ერთნაირად ამდენი ხნის რო მრავალ შრომით დღესასწაულს ამინ ამინ მშვიდობა იყოს. როგორც იშვას ქრისტე, ესევე იშვა ჩვენ სულების სიყვარული. რწმენა და იმედი, რომ ამით ჩვენ ღირსეულად გავაგრძელოთ ცხოვრება და როდის ვერ შეგვაშინოს წუთის უფლება. ხო, აი ეს გმირები უნდა ვიყოთ. თითოეულ ადამიანში არის პოტენციურად აი ეს გამარჯვება და სულიად ამ ოჯახს. არ უყურებს, არ უყურებს. არ იტირო, არ იტირო. ანტო! ჩემი ლამაზი. ეს ტასო მაგისი, კი. კი. თქვენთან ერთად. გამარჯობა გილო. დანიელ. გილოცავ ჩემო ცხოვრება. დანიელ. აბა სად არის? ამდენი ხანია კარიერში დგას და გელოდება. შემოგევლე. დაგეზა რა. ოქეი. მე გაუყიდი. ეს მაგარია ბაქოში. ნაბი. საჯაყი ბავშვებო. მე და ნინო ძმაკაცები ვართ, არ იცით? ხო არ მიდიოდი. აა ნუ არა წინ დაუდგა სპეციალურად. აი მე საყვარი. ანტო რა. ოიმე შეხედე შეხედე. ლაშა. ცოტე სად არის? ღმერთმა დალოცოს ეს ოჯახი, ეს ფუძე და ჭერი. დაამრავლოს კიდე. ნინო ბლინჩიკი არ გინდა მე? შეგვაძლებინოს, რომ აი ამ სიყვარულით, ამ ერთობით და სიმრავლით ჩვენ დაგვეძლოს ყველანაირი აი ისეთი მაღეტასო. საკითხები და საქმეები, რაც აი ამ აჰა, ერთი ყლუპა შენ, ერთი შენ. მიდი. ხო დასაცმელ გოგო? ტასო ერთი შენც. ღვინოა. აი მე. გეყოფათ. ეს ყველას გვეხმის თითოეულ ის ხმა ეს არის ანგელოზთა აი ეს არის რო ერეკება დავლება სიამოვნებით. ეს არის როდესაც აი ხმობა არის და ამ ხმობას უნდა ადამიანმა ყური მიაღწიოს. და ეს არის უკვე რაღაცა ერთგვარი ეს კი არ კვეთა. აი წეღან მაგალითად ისეთ სულ ალბათ 100 მეტრის იქით ავედით და ადამიანმა თქვა რომ ესეთ მე არა და აგე მათემ რო იარა ხო? ნებისმიერმა აი უფროსებმაც და მით უმეტეს უმცროსებზე მაქვს საუბარი. მას ცნობიერებაში ეს დაილექება აუცილებლად და რაღაცა მე ვფიქრობ რომ ამათ ცხოვრებაში კიდევ ერთი სიხარულის დღე გათენდა დღეს რა. აი ამ მით უმეტეს ბავშვების აი ამ შთაბეჭდი. ესეთივე საქმეა რომ ეხლა ღვინოს რო სვავს ადამიანი მერე ამას კატა არის? ის აქვს გული. ტასოს დაბადების დღეზე ვიპოვეთ აგე. აღარ მოხვდი. ბიჭო, დივანზე რო გაჯდი არ ჯობია. ვისაც არ უნდა ყველა ჩემთან უშვებს იქ ვიდა. ნინო. როგორ? ჩვენთან ერთად გაიტანე. როგორ დასაბრამო. ხშირად მოდი ხოლმე მე. ნინა? ნინა ეს ყური მაგ. წავიღეთ და მხარი გადმოგვიწევს. არა, ნეტო თავისზე გაანებე თავი. რა გინდა ლაშა, დილას აა, ნახე ჩვენი და-ძმაკაცი ნახე. ლურჯი დაცო კი ვერ მოვუტანე. ეხა ნახე. ხო? მოგი, როგორ კარგად. ნამდვილი ძმაკაცები. აბა, სამი. აბა ყოჩაღად. აბა ჰე და აბა ჰო. შენ არა, აი, არა, ჩავამართე. მერე აბა თავა. კარგად. ეგ ნახე. აუ რა ლამაზი კადრია, ჩამინდე მანანა. ჩემი ძველი გოგოები, ჩემი ფენაცა, მადლობა ჩემო გოგო, ჩემო საყვარელო. კოცნით, სუპანას კოცნით, აღარ გაზრდა. რა ვარს დაესწარ. იყე და ეს მიწა. ჯერ ენაშვილების ლოგო ყოფილა. ქალაური. 25 დეკემბერსა, 25 დეკემბერსა. მე ვიყავი, მე ვიყავი. მე ვიყავი, მე ვიყავი. ქრისტე იშვა ბეთლემსაო, ქრისტე იშვა ბეთლემსა, იალილოდა. ეს რომ წემზებმა გაიგეს, ეს ილოცავთ ქრისტეს შობას. გაიგეს, იალილო. მივიდნენ და თავად მივიდნენ და თავად იალილოდა. 25 დეკემბერსა, 25 დეკემბერსა, იალილო. ქრისტე იშვა ბეთლემსაო, ქრისტე იშვა ბეთლემსა, იალილოდა. ნინო, კურტკართახიო გაიწიწი. დროზე გამოდი. თუ რამე გაქვს გამოიტანე. სად არის? სტეფანე სად არის? ან მე რო ჩამოყალიბ. სტეფანე. კაი, ეხლა წამოვიფარე. ესეც გადაიღე. სისწველეს ესეთი რაღაც. დაგირეკა უმეტეს.